ტრავმა მივიღე შეშის დაჭეხვის დროს, მომხვდა თვალში შეშის ნაბოვი. მივედი კლინიკაში ქუთაისში და გადმომამის სამართეს აქ ნიუკო სპიტალში. ჩემი ერთ-ერთი მორიგეობის დროს ღამით ჩამოიყვანეს პაციენტი ქუთაისიდან, რომელსაც შეშის ჩეხვის დროს მარცხენა თვალში მოხვდა შეშის ნაბოვი. Pacientul a განიშნებოდა თვალის გაგრის ღია ჭრილობა, კერძოდ კი საკმაოდ დიდი ზომის კორნეოსკლერალური ჭრილობა, თვალში და ქსოვილების გამოვარდნით ჭრილობაში და მინისებრი სხეულის დიდი დანაკარგით. Ასეთი ტრავმა მიიჩნევა მძიმე ტრავმად და ხასიათდება არა კეთილსაიმედო გამოსავლით, არა მარტო მხედველობის, არამედ თვალის გაგრის როგორც ორგანოს შენარჩუნების კუთხით. Გარემოებას აგრეთვე ამძიმებდა ის ფაქტორი, რომ პაციენტს მარჯვენა თვალი აქვს დაკარგული, თანდაყოლილი გლაუკომის გამო, და მისთვის მარცხენა თვალი არის ერთადერთი თვალი. Აქედან გამომდინარე, ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთებინა იმისთვის, რომ შეგვინარჩუნებინა მისთვის ერთადერთი მხედველი თვალი. Pacienti შემოიყვანეს ქუთაისიდან, მას ერთადერთ მხედველ თვალზე ჰქონდა ტრავმა მიღებული. Დარღვეული იყო თვალის კაკლის მთლიანობა. Pacientს გაეწია სასტრაფო სამედიცინო დახმარება. Ჩაუტარდა გადაუდებელი ოპერაცია. Აღდგა თვალის კაკლის მთლიანობა. Გარდა ამისა, დაინიშნა თვალის სრული რეკონსტრუქციული ჩარევა, რომლის საშუალებითაც პაციენტს შეუნარჩუნდა არა მხოლოდ თვალის კაკალი, არამედ შეუნარჩუნდა მხედველობა. Დღეს პაციენტი არ დახავთ. Მას შეუძლია დამოუკიდებლად გადაადგილება. Დადის და შეუძლია თვითმომსახურება. Რაც საკმაოდ კარგი შედეგია. Სწორედ ეს იყო ჩვენი მიზანი, რომ პაციენტისთვის შეგვინარჩუნებინა ცხოვრების ხარისხი. Operații, შემდეგ ძალიან ყვაყოფილი ვარ ექიმებისთვის.